მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. თქვენი მისწრაფებები, თქვენი ენერგია, თქვენი ფიქრები. რაზედაც ფიქრობთ, იქითკენ მიდის თქვენი ენერგია, ეს უნდა გახსოვდეთ. რა ინტენსივობითაც ფიქრობთ, ისეთი ინტენსივობით მიდის და კვებავს აი თქვენს ჩანაფიქრს თქვენი ენერგია. რაც უფრო მეტ ენერგიას აგზავნით იმ თქვენი ჩანაფიქრისკენ, უფრო მეტია ალბათობა, რომ ასრულდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი. მიხვდით ხო? მექანიზმს როგორც არის. ვნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი მისწრაფებები, თქვენი ოცნებები და თქვენი ენერგიები. თქვენი პოტენციალი. რა ენერგიებს ფლობთ, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენ ჩანაფიქრს. ნახოთ. როგორ ხედავთ ეხლა ოშო ძენტარო, თქვენთვის გაიშვება ოშო ძენტარო. დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? თქვენ ხედავთ ასეთ ნაირად. თქვენ აგვირდებით თქვენ ცხოვრებას და ცოტა არ იყოს არ ხართ კმაყოფილი. არის რაღაცა პრობლემები, რასაც თქვენ ვერ ერევით, რასაც თქვენ ვერ უძღვებით. იცით რატომ? იმიტომ რომ რაღაცა წინააღმდეგობრიობაში მოდიხართ აი ამ პრობლემებთან. გზა, რომელიც თქვენ აგირჩევიათ, ცოტა არ იყოს გიჭირთ ამ გზის გავლა. იმიტომ რომ არ არის თქვენი გზა. თქვენ უნდა აირჩიოთ სხვა ვარიანტი, სხვა გზა და სცადოთ იმ გზით სიარული. ცვლილებების პერიოდი, ეს არის აუცილებელი და დგას კიდევაც ეს საკითხი თქვენ ცხოვრებაში, რომ ცვლილებების პერიოდია. აი ნახეთ. ფორტუნა, ბედის ბორბალი ტრიალებს, გეძლებათ შანსი, რაღაც შანსი, რომელიც მომავლიდან მოდის და აი ეს შანსი არ უნდა გაგეპაროთ თქვენ. მომავლიდან ჩანს აი ასეთი ბედნიერება, კი ბატონო, ჩანს. ეს ბედნიერება ეხება როგორც პირად ურთიერთობას, ასევე ფინანსებს და საერთოდ მატერიალურ მიწირ ბედნიერებაზეა საუბარი. ეხლა ჩვენ ვნახოთ თქვენი ენერგია, თქვენი ფიქრები, თქვენი ოცნებები, რა გიწყობთ ხელს და რა გიშლით ხელს. აბა ვნახოთ. თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები, რასაც თქვენ ფიქრობთ ახლა, აბა როგორ ხედავთ თქვენ თქვენს ფიქრებთან ერთად? თქვენს ფიქრებთან ერთად. თქვენ გინდათ და გენატრებათ სილაღე, ფრთების გაშლა, ასე ვთქვათ, თითქოს თავისუფლად ყოფნა. რაღაცა პრობლემებია, რომელიც გიშლით თქვენ ხელს აი ამ სილაღეში, ამ ბედნიერების მიღწევაში. შეიძლება ვიღაც ადამიანები, რომელთაც ანგარიშს უწევთ, ან ის სიტუაცია, რომელ სიტუაციაშიც იმყოფებით. ვნახოთ აბა თქვენი თავის დახსნა აი ამ სიტუაციიდან, რომელიც გიშლით ხელს ბედნიერებაში. კი ბატონო, მართალია მტკივნეული იქნება ეს თავის დახსნა, მაგრამ ეს მოხდება. აქ ამოვიდა ჩვეულებრივი კოშკი და ეს ყველამ ვიცით ტაროში, რასაც ნიშნავს კოშკი. ეს არის მე-16 არკანი, კოშკი, რომელიც გლობალური დასუფთავების ტოლფასია. ის ასუფთავებს თქვენს ბიოველს, თქვენს კარმულ ველს, თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს. ცოდვებისგან თუნდაც, აი ასე მარტივად რო ვთქვათ, პრიმიტიულად, ცოდვებისგან კარმული რაღაც უარყოფითი ნეგატიური აი მოვლენებისგან, რაც მოდის წინაპრებიდან, რაც თქვენ შეიძინეთ და ასე შემდეგ. ენერგეტიკული ბლოკები,
რომელიც უშლის ხელს, რომ შემოვიდეს, თქვენამდე მოვიდეს წარმატება როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე ფინანსურად. სხვათაშორის ჯანმრთელობის პრობლემაც, აი ეს, აი ამ პრობლემაში, აი ამ რა ქვია მას, კოშკი, სადაც გამოჩნდება, შეიძლება აქ იყოს რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემაც. ჯანმრთელობის პრობლემა ძალიან კარგად ასუფთავებს კარმულ, აი ამ დამძიმებას, კარმულ ცოდვებს, ასე ვთქვათ, ბიოველს, აურას ძალიან კარგად ასუფთავებს. და საერთოდ განსაცდელი, ნებისმიერი განსაცდელი, რომელიც ემსახურება ჩვენი სულიერი და მენტალურ განვითარებას, ის სამყარო ასე ზრუნავს ჩვენზე, რომ ჩვენი სული გასუფთავდეს, ჩვენი სხეული გასუფთავდეს, განიკურნოს ჩვენი სული და სხეული ასეთი განსაცდელებით და გავუშვათ წარსულში. გავაცნობიეროთ და გავუშვათ წარსულში. მოდი ვნახოთ ახლა აი ამ კოშკის მერე, როცა ეს გასუფთავდება ახლა ეს სივრცე, რა ხდება მერე, რა გრძელდება, ვნახოთ. აი, ამოვიდა კიდევაც ახალი ხედვა, რასაც მანამდე თქვენ ვერ ამჩნევდით. აი, თქვენ ხედავთ თითქოს სამყაროდან წამოვიდა. აი, მე მგონი ამჩნევთ ხო, ნახეთ, აქ ადამიანი, რომელიც დგება ფეხზე. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ამის მერე იწყებთ აი ნორმალური გონივრული ნაბიჯების გადადგმას. ერთი რაღაც მთავრდება და მინდა გითხრათ, რომ მტკივნეული დასასრული იქნება, ეს არ იქნება მხიარული დასასრული. მტკივნეული დასასრული იქნება და ეს დასასრული ბევრ ამეს მოგფენს ნათელს, ბევრ ამეს დაგანახებთ, თქვენ მოახდენთ გადაფასებებს თქვენ ცხოვრებაში, როგორ უნდა მოქცეულიყავით, ვისთვის რა უნდა გეთქვათ, ვისთან როგორ უნდა ყოფილიყავით და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს გააცნობიერებთ და აი ამ გამოცდილებებით დაბრძენებული გადადგავთ ნაბიჯებს. აი ეს არის სწორედ მაგისი პასუხი. ახალი ხედვა. რა მოდის თქვენთან? თქვენი ფიქრები და ოცნებები. ნახეთ, რაღაც დიდ ენერგიას დებთ რაღაც თქვენს ოცნებაში, მაგრამ ეს არის ძალიან წინააღმდეგობრივი, რაღაც ბევრი წინააღმდეგობები, ბევრი წყალქვეშა დინებები ამ თქვენს ჩანაფიქრში. ესეც როგორი გზა იცით, რომ ბეწვის ხიდზე გავლას. ამიტომ დიდი სიფრთხილე საჭირო, დიდ ენერგიას ხარჯავთ, დიდი მონდომება ჩანს აქ. მაგრამ ხუთიანი ციფრი არც ისეთი ბედნიერი არ არის, ისე რომ იცოდეთ. აი აქ ნახეთ, რამდენიმე მეგობარი ხატია, ხო? რისკზე მიდიხართ. ეს არის ძალიან სარისკო ნაბიჯი. ეს რისკი ან გაამართლებს, ან არა. თქვენ მიდიხართ რისკზე. რომ არ გაამართლოს, რა მოხდება? ნახეთ, შეხედეთ, მეგობრები უნდა ჩაებან ხელებით ერთმანეთს. აქედან გაქანებული, ნახეთ, ხელებით უნდა ჩაებად ერთმანეთს. რომ არ ჩაებად, რა მოხდება მერე? ამაზე თუ გიფიქრიათ. აი ასეთ რამეებზე უნდა დაფიქრდეთ. თქვენი ჩანაფიქრი სადამდე მიგიყვანთ? მოდით ვნახოთ, აქ ამოდის, ნახეთ, სრულიად ცარიელი არკანი, არაფერი და ყველაფერი. თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი. თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების სცენარისტი და რეჟისორიც. ყველაფერი თქვენს ხელშია. როგორც შეხედავთ თქვენს ცხოვრებას, აი ისე შემოგხედავთ თქვენ სამყარო. ისეთ მოვლენებს მოგივლენთ. იქნებით აგრესიული მოვლენები მოვა. იქნებით მოსიყვარულე და მთბენი და მიმტევებელი, ასევე წავა თქვენი ცხოვრება რბილად, თბილად და სიყვარულში. შურისიების გარეშე. ვნახოთ ახლა, რა გიწყობთ ხელს, ვნახოთ აბა.
თქვენ გიწყობთ ხელს თქვენი გამბედავი ხასიათი. ისეთ რა არის უკან არიხევთ, რაც გინდათ, აი მიდიხართ რისკზე. Შეიძლება ითქვას, რომ არ უგდებთ ყურს თქვენს ანგელოს, ფაველ ანგელოს, მაინც მიაბიჯებთ, მაგრამ ხედავთ, რომ სამყარო გიწყობთ ხელს, მიაბიჯებთ, ფრინავ, ნახეთ, აი აქ ჩანს ფრინავი ლოდები. შეიძლება ნებისმიერ დროს აგიცდეთ ფეხი და ჩავარდეთ, მაგრამ არა, წინაც არ იყურებით, წინი აი ჰაერში იყურებით, მაგრამ გზას არ უყურებთ. თითქოს სამყაროს გადაკავხართ, აი ესე, სანდოდ. გიფრთხილდებათ სამყარო. სხვანაირად აპირებს სამყარო აშკარად თქვენს სულიერად განვითარებას, ანუ როგორ იცით, ჯერ მიგიშვებთ. მიგიშვებთ ნებაზე. და აი თქვენ თვითონ დაინახეთ. სად მიდიხართ? სად მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს? ხო? აი რაღაც სამყარო ასეთ მიდგომას ამჯობინებს თქვენთან მიმართებაში. და აი თქვენ თვითონვე დაინახეთ, სად მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს? სად მიყავხართ თქვენს ნაბიჯებს, ნახოთ. Ну, ეს პრინციპში არის თავისუფლება. თავისუფლების მოწყურებული ადამიანი, ეს არის ჰაერის პაჟი. Ну, რომ ხედავ, რომ სხვები ფრენენ, შენც გინდა, ხო, ასეა, ბუნებრივია. თქვენ წყურიათ თავისუფლება და მიაღწევთ კიდევაც თავისუფლებას. მაგრამ აქვე უნდა გაითვალისწინოთ რა, აბა ნახოთ რა. აქვე უნდა გაითვალისწინოთ ეს. აქვე უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ წარმატება, რომელიც თქვენ გიახოვდებათ, იქნება ძალიან დიდი. ძალიან თაობრო დამხვევი, მაგრამ აქვე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ თქვენ თუ დაგავიწყდებათ სამყაროს მიერი დაუწერელი კანონი, ოქროს შუალედის დაჭერა, დაკავება ოქროს შუალედი, ზალატა ესერეძინა რუსები რო ამბობენ. წონასწორობის, აი რაღაც ესეთი დაუწერელი კანონი. თქვენ თუ ამ წონასწორობას არ დაიცავთ, მაშინ აი ამ წარმატებას ისევე დაკარგავთ, როგორც მოვა. გესმით? ამიტომ არავითარი ხიბლი, ხიბლში არ უნდა ჩავარდეთ, ამ პარტავნებაშიც არ უნდა ჩავარდეთ, უნდა იყოთ ქველმოქმედი. მოვა წარმატება, იქვე გაეცით, მაგრამ იმდენივე კი არა. აი მაგალითად, რაც მოვა, მაგალითად, აი ფინანსურად თუ მოვა რაღაცა წყალობა ღვთისა, იქიდან 10% გაეცით. დაეხმარეთ ქუჩის მიუსაფარცხოველებს, დაეხმარეთ ხელგაწვდილ ადამიანებს, შესაწირი დატოვეთ ტაძარში, რატომაც არა. თქვენ ხომ მოგივლინათ მადლი სამყარო, თქვენც ასე გამოხატეთ მადლობა. უთხარეთ მადლობა სამყაროს და წარმოთქვით ეს სიტყვები: ყოველი მადლის გაცემის დროს, ყოველი ქველმოქმედების დროს, სამყარო, შენი ვალი გადახდილი მაქვს. აი ეს სიტყვები წარმოთქვით. თუ გინდათ, რომ შეგერგოთ აი ეს ღვთის მადლი. რატომ არის, რომ ძალიან შეძლებული ადამიანები, თუ მართლა შეგნებულები არიან ისინი, ფლობენ იმ ცოდნას, რომ ისინი უნდა იყვნენ ქველმოქმედები, უნდა გასცენ, უნდა აშენონ ტაძრები, უნდა მოუარონ ქალაქს, ადამიანებს უნდა მიხედონ, უნდა იზრუნონ, რა ვიცი, ბავშვების მკურნალობაზე, ადამიანების მკურნალობაზე. ეს ყველაფერი არის ქველმოქმედება. ქველმოქმედება. გააჩნია ახლა, ვისაც რამდენი აქვს შემოსავალი. აი ამის მიხედვით ხდება ქველმოქმედების, ასე ვთქვათ, ქველმოქმედობა, ხო? კიდევ ვიმეორებ, თუ რაღაც ისე თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, თქვენ უნდა გასცეთ იმდენი, რამდენიც იგრძნობთ, რომ არ დაგაკლდებათ. გესმით? დისკომფორტულად არ უნდა იგრძნოთ თქვენი თავი, უნდა გასცეთ იმდენი, რომ თქვენ არ დაგაკლდეთ და მერე სინანულში არ ჩავარდეთ. აი ასე უნდა მოიქცეთ. ხო, მოკლედ, ძალიან გავიგრძელდა ლაპარაკი და რაღაცები უნდა მეთქვა თქვენთვის, როგორც რჩევა დარიგება და იმიტომ გამიგრძელდა საუბარი. ხო, აი ეს არის თქვენი წარმატებული არგანი, რასაც უნდა ელოდოთ ახლო მომავლიდან. ახლო მომავლიდან. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი
ამ ინფორმაციის მიღებაში. გაცვლა გამოცვლა რომ მოხდეს ხო ინფორმაციების. თქვენი მადლიერება და ტაროს ინფორმაცია. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვისაც და ტაროს არხის წარმატებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან. მე კიდე შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. ასე მუშაობს პერსონალურად ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. მომავალ შეკეთებით.